საქართველოში ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი იწყება ქვეყნის ყველა რეგიონში, მათ შორის აჭარაში, ფოლკლორულ და ქორეოგრაფიულ ჯგუფებს, ინდივიდუალურ შემსრულებლებს, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების წარმოდგენებს საშუალება ექნებათ თავიანთი შემოქმედება წარმოადგინონ და დასკვნით ტურზე გადავიდნენ, რომელიც 2016 წელს გაიმართება. პროექტი ორწლიანია და დასკვნით ეტაპზე გამარჯვებულებს ფულადი პრიზებიც გადაეცემათ. ფესტივალთან დაკავშირებით კულტურის სამინისტროში პრესკონფერენცია გაიმართა, სადაც ცნობილი გახდა, რომ ფესტივალის საშუალებით მოხდება რეგიონალური ჯგუფების აღრიცხვა და მათი საჭიროებების ადმენ გამოვლენა. იგეგმება საალოდბა, რომ ხელოვნების გახსნა საჭარის რეგიონი ფესტივალს აგვისტოში მას მიზნებს. ეს პროცესი არის უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წარმოდგენას შეგვიქმნის და რეალურ სურათს დაგვიბებს იმ მდგომარეობის შესახებ, თუ მთელი ქვეყნის მასშტაბით რა ხდება ამ მიმართულებით. ხოლო ჩვენთვის, კულტურის დეზახსაც დაცვის სამინისტროსთვის, ეს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს სფერო განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის კულტურულ, ისტორიულ და ეროვნულ იდენტობას. ეს არის დაგეგმილი რეგიონალური მიმართულებებით, ანუ აჭარის რეგიონი ჩატარდება ცალკე, მთელი აჭარის რეგიონი მიიღებს მონაწილეობას, ალბათ ბათუმ, ქალაქ ბათუმში მოვისმენთ ჩამოვლენ რაიონებიდან ჯგუფები, ანსამბლები და იქ მოხდება მათი შერჩევა შემდეგი ტურისათვის. გამარჯვებულები მეორე ტურში ვინც გადავლენ, მათთვის სპეციალური პროგრამა იქნება შედგენილი. ისინი შეასრულებენ მხოლოდ თავიანთი კუთხის სიმღერებსა და ცეკვებს. განსაკუთრებით პრივილეგირებული იქნება ის ცეკვა, რომელსაც აღადგენენ, რომელიც დღეს აღარ არის დაკარგული.